Kutaisis საერთაშორისო აეროპორტში სტუმრად მყოფმა პრემიერ-მინისტრმა კომენტარი Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტზეც გააკეთა, სადაც იმერეთში ვიზიტის ფარგლებში იმყოფებოდა. Უნიკალური პროექტი მილიარდ ევროიანი ინვესტიცია ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობის განვითარებაში აღნიშნა პრემიერმა. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, უნივერსიტეტი აძლევს სტუდენტებს შესაძლებლობას, რომ რეალურად მიიღონ ევროპული დონის განათლება. Არის Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტი. Ეს არის მილიარდ დოლარიანი ინვესტიცია ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობის განვითარებაში, გაძლიერებაში, განახლებაში. Ეს არის განახლებული ახალი აშენებული უნივერსიტეტი მოგეხსენებათ თანამედროვე დონის, რომელიც თანამშრომლობს მიუნხენის უნივერსიტეტთან, ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ უნივერსიტეტში ასწავლიან მოწვეული პროფესორები, მეცნიერები, როგორც გერმანიიდან, ასევე სხვა ევროპის დედაქალაქებიდან. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის სწორედ ხვალინდელი დღე და მინდა გავიმეორო ბატონი მინისტრის, განათლების მინისტრის ნათქვამი, რომ რეალურად ევროპული დონის უნივერსიტეტი, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მივიღოთ ევროპული დონის განათლება. Შევდი ყველა პოლიტიკოსს, მათ შორის